თავი 21. მოიხმო ისაკმა იაკობი, აკურთხა და დაავალა. ცოლი ქანაანის სასულთაგან არ შეირთო. წადი შუა მდინარეთში, დედაშენის მამის, ბეთუელის სახლში და დედაშენის ძმის, ლაბანის სასულთაგანი შეირთე ცოლად. ყოვლად ძლიერმა ღმერთმა გაკურთხოს, გაგამრავლოს და გაქციოს მრავალრიცხოვან ხალხებად. მოქცეს შენ აბრაჰამის კურთხება, შენ და შენს შთამომავლობას შენთან ერთად, რათა დაიმკვიდრო შენი ხიზნობის ქვეყანა, რომელიც მისცა ღმერთმა აბრაამს. გაგზავნა ისაკმა იაკობი და წავიდა იგი ლაბანთან შუა მდინარეთში, არამელი ბეთუელის ძესთან, იაკობისა და ესავის დედის, რებეკას ძმასთან. დაინახა ესავმა, რომ აკურთხა ისაკმა იაკობი და შუა მდინარეთში ცოლის შესართავად გაგზავნა და რომ კურთხევისას უთხრა. არ შეირთო ცოლი ქანაანის ასულთაგან, და რომ გაუგონა იაკობმა თავის დედმამას და წავიდა შუა მდინარეთში. დაინახა ესავმა, რომ არ მოსწონდა მამამის სისაკს ქანაანელი ასულები. წავიდა ესავი ისმაელთან და წამოიყვანა ცოლად მახალათი, აბრაჰამის ძის, ისმაელის ასული და ნებაიოთისა, სხვა ცოლების გვერდით. წავიდა იაკობი ბეერშებაყიდან და ხარანისკენ გაემართა. მიადგა ერთ ადგილს და რაკიმზე ჩაესვენა, ღამე იქ გაათია. აიღო ერთი ქვა იმ ადგილიდან, სასტუმრად დაიდო და დაწვა იმ ადგილას და ეს იზმრა. კიბე იდგა მიწაზე და მისი თხემი ზეცას წუდებოდა. ზეთ კი უფლის ანგელოზები ადიოდნენ და ჩადიოდნენ. აჰა, უფალი იდგა მასზე და უთხრა. მე ვარ უფალი, ღმერთი აბრაჰამისა, მამაშენისა და ღმერთი ისაკისა. მიწას, რომელზეც წევხა, შენ და შენს თესლს მოგცემთ. ქვიშასავით მრავალრიცხოვანი იქნება შენი თესლი. განივრცობი დასავლეთით და აღმოსავლეთით, ჩრდილოეთით და სამხრეთით, და შენით და შენი შთამომავლობით იკურთხება დედამიწის ყოველი ტომი. შენთან ვარ და დაგიფარავ ყველგან, სადაც კი წახვალ. დაგაბრუნებ ამ მიწაზე და არ მიგატოვებ, ვიდრე არ აგისრულებ იმას, რაც გითხარი. გაიღვიძა იაკობმა და თქვა: ჭეშმარიტად უფალი ყოფილა ამ ადგილას, მე კი არ ვიცოდი. შეშინდა და თქვა: რა გასაოცარი ადგილი ყოფილა, სხვა რა უნდა იყოს, თუ არა ღვთის სახლი და ზეცის კარიბჭე. ადგა იაკობი დილა ადრიან, აიღო ქვა, რომელიც სასტუმლად ედო, აღმართა სვეტად და ზეც ზეთი დაღვარა და უწოდა იმ ადგილს სახელად ბეთელი, ღვთის სახლი. მანამდე კი ლუზი ერქვა იმ ქალაქს. დადო იაკობმა აღთქმა და თქვა: თუ ღმერთი ჩემთან იქნება და დამიცავს ამ გზაზე, რომელსაც ვადგავარ, მომცემს ფურს საჭმელად, სამოს შესამოსად და მშვიდობით დამაბრუნებს მამაჩემის სახლში, მაშინ უფალი იქნება ჩემი ღმერთი. და ეს ქვა, რომელიც აღმართეს სვეტად, ღვთის სახლი იქნება და ყველაფრისგან, რასაც მომცემ, მიათეც შენ მოგიწყვნი.